საყოველთაო ვაქცინაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს ქუთაისში, ნომერ მეოთხე შერეულ პოლიკლინიკაში. Ადგილზე ვაქცინაცია სინოვაკისა და სინოფარმის ვაქცინებით არის შესაძლებელი. Ამ დროისთვის სამედიცინო დაწესებულებაში ასეულობით მოქალაქის ვაქცინაცია მოხდა. Გართულებები არც ერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა. Მოქალაქეები აღნიშნავენ, რომ COVID ვირუსი აშინებთ და არ სურთ თავად ან მათი ოჯახის წევრებმა ვირუსის სიმწვავე გამოსცადონ. Ამიტომ ვაქცინაციას ირჩევენ და საზოგადოებასაც პროცესში აქტიური ჩართულობისაკენ COVID-ი გადაიტანა ჩემ და ძალიან ძიმედ, იმის მერე ვარ მომხრე ვაქცინაციის. Ძალიან მეჩქარებოდა, მკურნალობ წნევებზე, ექიმთან წავედი, გავიკეთე ანალიზები, დამთონება რომ გავიკეთო ვაქცინა და გავიკეთე, იმიტომ რომ დამიცავს COVID-ისგან აუცილებლად. Იმდენი წვალება და წამება ვნახე მე პერსონალის და პაციენტების ბომონდში. აქედან მინდა თუ მივაძვენ ხმას აი იმ ექიმს, კარიერ კურხენის ხელმძღვანელობით სიკვდილს გამოვტყავით ჩემი და ხელებიდან და მადლობა მთელ საქართველოს მე პერსონალს იმისთვის რომ ზანგულისმიერად მუშაობენ მე ეს მწამს ჯერა შევხედე ჩემი თვალით ძალიან ნუ არ ვიცი აქტიური ვარ ამაში რომ მე სამეზობლოშიც გაიკეთოს ყველა ვაქცინაცია დავიცავს 100%-იანი COVID-ისგან ვიცი ვაქცინაცია აუცილებელია მე მგონი მე რომ არ თქვა ალბასკან ეს ისმის იმისთვის რომ დავიცვათ ჩვენი თავი დავიცვათ ჩვენს გარშემო ყოფნი ეს იქნება ოჯახის წევრები საზოგადოება თუ ნებისმიერი ადამიანი და გარდა ამისა მსოფლიო გლობალურად თუ არ გადავიდა იმუნიზაციის პროცესზე და არ მოხდა იმუნიზაცია სხვა მხრივ ამ დაავადებას ვერ დავამარცხებთ მიუხედავად იმისა რომ არ არის ცუდი მომართვიანობა ცირე მოუწოდებდი მაინც მოსახლეობას, რომ უფრო აქტიურები გახდნენ ამ პროცესისთვის და ეცადონ დროულად გავიკეთოთ იმუნიზაციის ორივე დოზა, რომ მომზადებული შევხვდეთ აი მოსალოდნელ ტალღას.